ნებთან და აქედან არ უნდა ვასწავლიდეთ ჩვენ მოსახლეობას რა ხდება. ჩვენ გვაქვს კონსტიტუციური უფლება, რომ დავიცვათ ჩვენი უფლებები და ქართულმა ოცნებამ უნდა ააგოს პასუხი იმაზე, რაც ჩაიდინა. მე 18 წელია მომავალს აქვს პარავს და ჩვენ ვზივართ და ტურჩებს აქვს პრუწავთ აქ ის რა ქვია, ქართული ოცნება, შევდივართ პარლამენტში, არ შევდივართ. რა დროს პარლამენტია, ხალხო, მომავალი აღარა გვაქვს. აი რა ფორმას გულისხმობთ, სხვათა შორის გია ბარამიძემ ახსენა